მოგესალმებით ბიჭები, მე დღეს ამ ვიდეოში მინდა გასწავლოთ, ანუ მოგესალმებით ბიჭები, თავიდან დავიწყებ. მე ვარ დოლიძე გიჟი, ანუ გიჟი დოლიძე, იმიტომ რომ თამაშობ საქართველოზე და მაწერია ასე რა, ვინც საქართველოზე თამაშობს სერვერი როა საქართველო. ალბათ ბევრს ვეცოდინები და ვახსოვარ რა და მე დღეს ამ ვიდეოში მინდა გასწავლოთ თუ რა უნდა ჩავაგდოთ ქაუნთერში ისეთი, რომ არ გაფანტოს. ძალიან ბევრს აქვს ამის პრობლემა რა. თან მე ისეთ რაღაცას გასწავლით, როგორ გითხრათ, რომ ანუ არც ერთ ქვეყანაში, ვერც ერთ ქვეყანაში და რავი, ვერსად ბანს ვერ დაგადებენ, თუ ძალიან აი როგორც ეგრეთ წოდებული ძალიან დამპალი ადმინი არ არის და შურიანი რა. ეს არც ერთ არაფერი ჩეთერული არ არის და რავი, ძალიან მოსახერხებელია და არაფერი ჩეთერული არ არის, პროსტა არ ფანტავს რა. ეს მე ნაშოვნი მაქვს, ადრე მითხრა რა ერთმა რუსმა მოთამაშემ სკაიპში და იმის მერე მქონდა და ეხა თავი დავანებე. და თუ რა თქმა უნდა ეს ვიდეო თქვენ მოგეწონათ, ამის მერე მე დავდებ ისეთ რამეს, რაც საქართველოში არ დევს და არა მარტო საქართველოში. აქვე გეტყვით, თუ ეს ვიდეო ბევრ ლაიქს მოაგროვებს, მე დავდებ ისეთ რამეს, რაც საქართველოში არ ყოფილა. კერძოდ, რაში მდგომარეობს ეხლა ეს? მე ანუ დავდებ ისეთ რამეს, ხო არის ხალხი სტიამში იხდის ფულს რა, როგორ რო ყიდულობს სტიამს და იხდის. მე გასწავლით ისეთ რაღაცას, როგორ გავაკეთოთ სტიამი და ვიყიდოთ CS 1 და 6 და 2-ის 0 უფასოდ. აი წარმოიდგინეთ რა, მაგაში ხალხი ზუსტად მაგ სამაში მე ადრე 5 ლარი გადავიხადე. მე კი გასწავლით უფასოდ როგორ ვიშოვოთ ეგ ყველაფერი ისე რომ ჩვენ მაილზე და ყველაფერზე იმათ გვაქვს. მაგრამ ეს შეიძლება კომპიუტერში, ანუ თითო კომპიუტერიდან ერთხელ გაკეთება მე მეც ვერ გააკეთებ სამწუხაროდ რა. ამიტომ პაროლი და ლოგინი არ უნდა დაგავიწყდეთ. მივხვედოთ ეხლა რაც შეეხება არ გაფანტავს რა. ანუ შევდივართ საიტზე და გადმოვიწერთ. ანუ თქვენ არ გინდათ არცაც ეცვლა, მე ვიდეოს მოვაყოლებ ლინკს რა, საიდან უნდა შეხვიდეთ და გადმოიწეროთ. შემდეგ გადმოწერილი ფაილი, ეგრეთ წოდებული გადმოწერილი ფაილი, მოიცა ვიპოვო სად არის ეგ გადმოწერილი ფაილი, ამოვარქიავოდ და აი იქნება ესეთი რაღაცა. ამ რაღაცეებს რა გავხსნით ქაუნთერის პაპკას, ეგრეთ წოდებულ მთავარ პაპკას, აი ესე და ჩავყრით ქაუნთერის მთავარ პაპკაში. აი ესე მოიცადეთ. მე უკვე ჩაყრილი მაქვს რა და ჩავყრი, აი კაი მეორეთაც ჩავყრი, არ არის პრობლემა. და შემდეგ CS Strike-ში რა, CS Strike-ში ჩაყრილი მაქვს, მაგრამ აი განახევთ მაინც მერე რამე კითხვები რო არ გაგიჩნდეთ. აი ესე. ეხლა რაც შეეხება, გავხსნით ქაუნთერს. გავხსნით ქაუნთერს. და თუ რამე ვერ გაიგეთ, დამომატეთ სკაიპში ბუთია.დოლიძე, ასე ვყიდი მე სტიამებს ძალიან კარგს და რავი, შეგიძლიათ მოყიდოთ რა სკაიპში დამამატეთ ბუთია.დოლიძე. ასევე თუ ეს ვიდეო კიდე მოწონებას დაიმსახურებს, მე იმ სტიამის გარდა კიდე გასწავლით, როგორ დავჰოსტოთ სერვერი უფასოდ და გავაკეთოთ ჩვენი საკუთარი სახლის სერვერი ისე, რომ ხალხი ჩემოვიდეს, მაგრამ თქვენ თუ როგორც ანუ გათიშავთ რა, მოიცადეთ გაჭედა, ანუ თქვენ თუ გათიშავთ მერე კომპიუტერს, ხალხიც გააგდებს რა, ანუ კომპიუტერს რო ჩართული უნდა გქონდეთ, ან როცა თქვენ ჩართავთ, მაშინ შემოვა ხალხიც. მივხვედოთ ეხლა ამას, ჩავართოთ ქაუნთერი თავიდან ბოდიში გაჭედა, შეიძლება თქვენ გაგიჭედოთ ერთი ორჯერ თავიდან, ეგრე იცის ამან მარტო მე არა, ყველას უჭედავს თავიდან. აი შევიდეთ დავუშვათ ტერორებში. ავიღოთ ემ კალაშ, აი თქვენ დაინახავთ. აი შეხედავთ, აი არ ფანტავს, აი დეზო. რაღაც ნახეთ. ოღონდ ეს არ არის ის რომ არ ფანტავს და არ იქა ყველას მოვკლავ, ასევე მოყვება ჯამპიც, არ იქა და ყველას მოვკლავთ, ეგრე არ არის. ამას უნდა თავისი დამუღამება. აი შეგურეთ, არ ფანტავს არც ეს, რაც ძალიან მარტივია. აი აქ ტყვიები აღარ მაქვს. ეს შემოდით რატომ გაწერება არ ვიცი, მართლა არ ვიცი. აი და რავი რა, გადავიდეთ მენტებში, რომ ყველა თოპი თითქმის დაგათვალიერებინოთ, ფულისა და მის ქვეყყოფა და მე კიდე გეუბნებით, თუ ვიდეო მოწონებას დაიმსახურებს, მე მაგარ რაღაცას შემდეგ თავაზებ.. წიამს გაყიდინებთ უფასოდ, მხოლოდ ერთხელ კომპიუტერში და სახლეს ისე რომ გაგაკეთებინეთ უფასოდ, ისე რომ ხალხმა იგამართოს, აი სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეო, წარმატებები ბიჭებო. თუ რამე ვერ შეეგეთ დავამატეთ სკაიფში კიდევ ერთხელ ბუთია.დოლიძე, ან შემოდით სერვერი საქართველოზე ერთად ვითამაშოთ, ან იქ მომწერეთ. აბა ჰე, მაგრად.